გუშინდელთან შედარებით იმერეთში ინფიცირების მაჩვენებელი სამჯერ გაიზარდა. Რეგიონში 23-დან 25 ნოემბრის ჩათვლით დაწყებული კლების ტენდენცია არ გაგრძელებულა. Პირიქით, სტატისტიკა კი ასეთი იყო: 23 ნოემბერი 537, 24 ნოემბერი 212, 25 ნოემბერი 264. Რაც შეეხება 26 ნოემბრის მონაცემებს, ის როგორც უკვე ითქვა, გასული დღის მაჩვენებელთან შედარებით სამჯერ მეტია და 793-ს შეადგენს. Ერთხი ღამეში ზესტაფონის მუნიციპალიტეტშიც მაღალი მაჩვენებელი ფიქსირდება. Ახლა დადასტურებული შემთხვევები 80-ს უტოლდება. Კლინიკაში ყავს 80 პაციენტი, მათ შორის 3 არის კრიტიკულად მძიმე, 16 პაციენტი არის მძიმე. Ყავს ასევე საშუალო სიმძიმის პაციენტები, მათ შორის არასრულწლოვნები. Ბოლო 24 საათში კლინიკაში გარდაიცვალა 2 პაციენტი, 78 წლის და 91 წლის 2 პაციენტი. Რომლებსაც ჰქონდათ თანხლები ქრონიკული დაავადებები, კლინიკაში ჩატარდა ყველა შესაბამისი ღონისძიება, რეანიმაციული, თუმცა სამწუხაროდ პაციენტების გადარჩენა ვერ მოხერხდა.